პირველში დავიწყებ იმით, რომ მე და ნაყოფიერი შეკრება გავიარეთ. შეკრების დროს გქონდა სამი შეხვედრა. ორი შეხვედრა საკმაოდ მაღალ დონეზე ჩავატარეთ, შევასრულეთ ძველი დავალებები და ჩვენ და სასიხარულოდ მორჩა ეს თამაში. რაც შეეხება პირველ თამაშს, არ გაგვიმართლა, მართალია წავაგეთ, მაგრამ აქ თამაშიც ვობდით სრულ უპირატესობას. რაც შეეხება ახალინე თამაშს, რა თქმა უნდა საკმაოდ საინტერესო თამაში გამოვა. ვეცდებით ჩვენ და სასიხარულოდ მოხდეს ეს ყველაფერი. ჩვენი თხოვნა იქნება, გულშემატკივარი მოვიდე სტადიონზე, გულქონმაგოს დაგუჭიროს ხარი. ჩვენ რაც შეეხება ჩვენ თამაშს, ვეცდებით მაქსიმუმი გავიღოთ, დავიხარჯოთ ბოლომდე და მოიპოვოთ გამარჯვება.